მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მე გახლავარ დავით ბოტკოველი და დღევანდელ ვებინარზე მინდა წარმოგიდგინოთ ესეთი თემა, რომელი სავაჭრო სისტემა ავირჩიოთ. თემა საკმაოდ დიდი არის და მე ვიტყვი იმასაც, რომ უპირველესი არის ტრეიდერისთვის, იმიტომ რომ მან რეალობაში უნდა იცოდეს, როდესაც ვაჭრობს ფინანსურ ბაზრებზე, თუ რა სისტემით უნდა ივაჭროს, პლუს ამას გეტყვით, თუ როგორ მოირგოს სისტემა და რა გაითვალისწინოს ამ სისტემაში და საერთო ჯამში რას ნიშნავს, პირდაპირი გაგებით, რას ნიშნავს ეს სავაჭრო სისტემა. და მინდა დავიწყო იმ თემით, რომ დღეისთვის მსოფლიოში საკმაოდ ბევრი სისტემა არის ჩამოყალიბებული და ძალიან ბევრი სისტემები არსებობს. დაწყებული, რა ვიცი, მე-20 საუკუნის დასაწყისიდან, მაგალითად ელიოტის ალგური თეორია, როგორც ეკრანზე ჩანს, ხო, ვაიკოფის მეთოდი, წინაღობა მხარდაჭერის დონეებით ვაჭრობა და უამრავი სისტემა არის შექმნილი ამ წინაღობა მხარდაჭერის დონეებთან დაკავშირებით, ტრენდის ხაზები და არხის ხაზები და ამაზეც ბევრი სისტემაა შექმნილი. ასევე არის სისტემა ქაოსის თეორიას, რომელიც ეფუძნება იაპონურ სანთლებს, რომელიც ეფუძნება პრაის ექშენი, თავისი უამრავი განხრით, სხვათაშორის პრაის ექშენს გააჩნია ძალიან ბევრი განხრა და აქაც ძალიან საინტერესო არის ვაჭრობა. ასევე, რა თქმა უნდა, თუნდაც პატერნების თეორია, თავისი უამრავი პატერნით, რა თქმა უნდა, მოცულობები, ხო, თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა იმის საშუალებას, რომ საბირჟო მოცულობები ტრეიდერმა იცოდეს და აქაც ძალიან ბევრი განშტოება არსებობს და შესაბამისად აქაც უამრავი, ესე ვთქვათ, განხრა არის საბირჟო მოცულობებთან დაკავშირებით. ნუ კიდე ძალიან ძალიან ბევრი არის, ანუ რო ჩამოვთვალო ეხლა ეს ყველა მეთოდი და ყველა სისტემა, რა თქმა უნდა, წაიღებს ძალიან გადაცემას. შესაბამისად ტრეიდერის წინაშე გება ეხლა ეს ამოცანა, რომ რომელი ამოარჩიოს, ხო, რას მისდიოს, რომელს მისდიოს. ეს არის მთლიანად ძალიან ძნელი ამოსარჩევი, მით უფრო დამწყები ტრეიდერისთვის. უფრო მეცაც ვიტყვი, არა მხოლოდ დამწყები ტრეიდერისთვის, ის ხალხი, ვინც უკვე ვაჭრობს, რაღაც გამოცდილება აქვს ვაჭრობაში, ისინიც კი დაბნეულნი არიან ხშირ შემთხვევაში, რომელ სისტემას მისდიონ, რა მიხედონ, საით გაიხედონ, რას ენდოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ყველა ამ სისტემას ახასიათებს ერთი ძალიან საინტერესო, ცოტა არ იყოს კომიკური და სასაცილო მომენტი, რომ ყველა ეს სისტემა და თეორია იძახის, რომ ესე ვთქვათ, ისინი არიან ყველაზე მართლები. ან დაწყებული იგივე, დაწყებული ელიოტის ალგური თეორიიდან, დასრულებული მოცულობებით და ასე შემდეგ. აი, ყველა აბსოლუტურად იძახის, რომ არიან მართლები. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ის მომენტი, რომ ყველა ეს არის თეორია მაინც. ყველას აქვს ვაჭრობაში როგორც დადებითი მხარე, ისევე უარყოფითი მხარე. ყველას აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი სტატისტიკა. ყველა იჩემებს ლიდერობას, მაგრამ დამიჯერეთ, ვერც ერთი ამ სისტემისგან ვერ ადგენს ისეთ სიტუაციას, რომელსაც ჰქვია 100%-იანი შედეგი. და აი აქ უკვე ესეთი ცოტა სასაცილო ანდაზა გამახსენდა რა, ყვავმა ყვავს შეშავო უთხრაო. და აი ესეთ სიტუაციაა ხშირ შემთხვევაში ამ სისტემებს შორის, რომ ხშირად ისინი ერთმანეთთან კინკლავობენ, არადა საკინკლავო და ესე ვთქვათ, რაღაც შესაჯიბრი ერთმანეთთან საერთოდ არ უნდა ჰქონდეთ პრინციპში. იმიტომ რომ რამდენი ტრეიდერიც არის იმდენი განხრა ვაჭრობაში, შესაბამისად ყველა ტრეიდერს, რა თქმა უნდა, გონია, რომ ის არის ყველაზე მაგარი, ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე გამოცდილი და ყველაზე მაგარ სტრატეგიას ფლობს. მაგრამ ეს ესე არ არის. ყველა ჩვენგანს უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ სისტემა მას გააჩნია თავისი საკმაოდ უარყოფითი მხარეებიც და საკმაოდ დადებითი მხარეებიც. მთავარი არის ტრეიდერი როგორ ირგებს ამ სისტემას.
თუ ტრეიდერი ვერ ირგებს სისტემას, თავისთავად ეს ძალიან ცუდი არის ტრეიდერისთვის. უკაცრავად. მაგრამ თუ ტრეიდერი ირგებს სისტემას, რა თქმა უნდა, ეს მისთვის კარგი არის. და ეს მის კითხვა, აბა რა გავაკეთოთ, ხო? აი ამდენ სისტემაში ყველა რომ თავისკენ იკაჩება, რომ აი ეს არის მაგარი, როგორ ვივაჭროთ მაშინ ამდენი მეთოდის დახმარებით ვივაჭროთ, თუ ცალ-ცალკე მეთოდის დახმარებით ვივაჭროთ, რომელი მეთოდი ავირჩიოთ საერთო ჯამში და რომელ მეთოდს მიუყვეთ საერთო ჯამში, რომ მივიდეთ გარკვეულ წარმატებამდე. და აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, რომ მთელი YouTube-ი თუ გადაავლებთ თვალს და დარწმუნებული ვარო ხშირ შემთხვევაში თქვენ უყურებთ იმ გადაცემებს, რასაც YouTuberები აკეთებენ, ხშირ შემთხვევაში ნახავთ, რომ ყველა იძახის, რომ ის არის ყველაზე წარმატებული ტრეიდერი, ის იგებს ყველაზე მეტს, მისი სისტემა არის ყველაზე მაგარი და შესაბამისად ესე ვთქვათ, უკვე აქ ადამიანი იბნევა. მით უმეტეს დამწყები იბნევა. მე არაფერს ვამბო პროფესიონალზე და გამოცდილზე, მოდი პროფესიონალს უნდა დავარქვევთ, გამოცდილზე, რომელსაც უკვე რაღაც აქვს გავლილი, ხო, რაღაც მეთოდები აქვს გავლილი და ასე შემდეგ. თუმცა ისიც კი ხშირ შემთხვევაში იბნევა ხოლმე, იმიტომ რომ აგერ ხედავს, რომ თითქოს ვიღაც ტრეიდერები აგერ 100%-იან, 500%-იან, 1000%-იან შედეგებს აკეთებენ ყოველდღიურად. რა ქნან, ხო, ასეთმა ტრეიდერებმა, რა თქმა უნდა, ეს მათთვისაც დამაბნეველია, რა თქმა უნდა, ეს ყველასთვის დამაბნეველი არის და არასწორიც არის. ზუსტად მე ამას ვიძახი ხოლმე, რომ ესეთი ინფორმაციების გამოტანა ცოტა არასწორია, იმიტომ რომ თუ მართლა იგებს ადამიანი ვიღაცა YouTuber-ი იქნება ეს, თუ YouTube-ზე ვინც რამეს აკეთებს, მეორე ადამიანმა შეიძლება აბსოლუტურად ანალოგიურ სიტუაციაში წააგოს და თითქოს აქ უკვე ის შევა სისტემის მიხედვით, მაგრამ სისტემამ შეიძლება არ იმუშაოს. და სწორედ აი აქ ზუსტად დგება ის საკითხი, რომ გვინდა თუ არ გვინდა საერთო ჯამში მივიღოთ გარკვეული ცოდნა იმისა, რომ ჩვენ ვიცოდეთ სავაჭრო მეთოდი, ვივაჭროთ რაღაც სავაჭრო მეთოდით და შესაბამისად გამოვიყენოთ ეს სავაჭრო მეთოდი უშუალოდ პრაქტიკაში, ხო? და დგება ეს საკითხი, მინდა გავიარო მასტერკლასი თუ არ მინდა გავიარო მასტერკლასი. იმიტომ დგება ეს საკითხი, რომ ხშირ შემთხვევაში აი ეს სწორედ აი ეს YouTuber ტრეიდერები ზუსტად ცდილობენ, რომ ერთგვარად პირდაპირ ვიტყვი, რომ არასწორ გზაზე დააყენონ ტრეიდერები. შესაბამისად ესეთ ტრეიდერები რო უყურებენ მათ გადაცემებს, ხშირ შემთხვევაში ცოტა არასწორ ინფორმაციებსაც ღებულობენ, რბილად რო ვთქვათ, და შესაბამისად ცდილობენ, რომ თავად რაღაცეებიც გააკეთონ ან ტრეიდერებმა და ნუხშირად რა თქმა უნდა წაგებით სრულდება ხოლმე. და ამის უამრავი მაგალითია, ეხა აღარ ჩამოვთვლი ვინ როგორ მეხმიანება ხოლმე ხანდახან და როგორი ტექსტებით, რომ რაღაცა გააკეთეს ვიღაცეების ვიდეოებით და ნახეს, რომ ის ვიდეოები თურმე არასწორი ყოფილა და მათი აზრები არასწორი ყოფილა. და ამ დროს ზუსტად არის ზუსტად ეს საკითხი, ხო? არ მინდა ვისწავლო, არ მინდა გავიარო მასტერკლასი და მინდა გავიარო მასტერკლასი. მოდი ახლა ჯერჯერობით ვთქვათ, თუ არ გვინდა არავისთან მასტერკლასის გავლა, მაშინ ხდება ესეთი კითხვების დასმა, ხო? მაშინ თავად უნდა მოიძიოთ ინფორმაცია, ნუ საიდან უნდა მოიძიოთ ეს ინფორმაციები? სხვადასხვა სავაჭრო მეთოდთან დაკავშირებით, ანუ აქ თქვენ დამხმარე ფაქტიურად არ გეყოლებათ, იმიტომ რომ თუ არ გინდათ მასტერკლასის გავლა, ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ზღვაში ჩაჯდეთ მარტო ნავში, ხო? მარტო პატარა ნავში და ისე გადაცუროთ მარტივად, რა ვთქვათ, გადაცუროთ ზღვა ხატოვნად, რა ვთქვათ, ესე ვთქვათ. და შესაბამისად აქ უკვე მოგიწევთ ძალიან დიდი შრომის გაწევა. ეს არ დაგავიწყდეთ. მე პირადად მასტერკლასი არ მაქვს საერთოდ არავისთან გავლილი საწყის ეტაპიდან, საწყისი ეტაპიდანვე, და ვიცი რა კოლოსალური
შრომაც ჩავდე იმაში, რომ დღევანდელ დღემდე მოვსულიყავი როგორც ტრეიდერი. ძალიან ბევრი საათები დავხარჯე, ძალიან ბევრი წლებიც კი დავხარჯე იმისათვის, რომ გარკვეული სწორი ინფორმაციები მომეძიებინა სხვადასხვა, ესე ვთქვათ, სხვადასხვა მეთოდებთან დაკავშირებით და პრაქტიკაში ყოველი მეთოდი მოვსინჯე პრაქტიკაში. რა თქმა უნდა, უამრავმა მეთოდმა არ გაამართლა, ამაში წავიდა ასევე კოლოსალური თანხებიც, იმიტომ რომ თითქოს ისტორიაზე ყველაფერი ნათელი არის, ისტორიაზე ყველაფერი კარგი არის, მაგრამ როდესაც რეალობამდე მიდიოდა საკითხი, აქ უკვე მარტივად რო ვთქვათ, ჭედავდი. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ვაგებდი ხოლმე თანხებს. და სწორედ აი ამ ძიებაში, ამ ყველაფერში დამეხარჯა უამრავი დროც, უამრავი თანხებიც, უამრავი, რა ვიცი, ძალა დავკარგე და ასე შემდეგ. და ერთი პერიოდი ისიც კი ვიფიქრე, რომ თავი დამენებებინა ტრეიდინგისთვის, იმიტომ რომ, ნუ, მეტი გზა აღარა მქონდა ფაქტიურად იმ პერიოდში, მაგრამ მე მერე მოუძებნე გზა იმისა, რომ კვლავ გამეგრძელებინა ტრეიდინგი. და მეორე საკითხია, ხო, ახლა იმ პერიოდში რომ ქონოდა მაგალითად და ყოფილიყო ისეთი ადამიანი და მეც მაგალითად ინგლისური მცოდნოდა იმ დონეზე, რომელიც საჭიროა რომ მცოდნოდა, რა თქმა უნდა, მე მასტერ კლას აუცილებლად გავივლიდი, გამომდინარე იქიდან, რომ მე ძალიან კარგად, მაშინვე ძალიან კარგად ვაცნობიერებდი, რომ ეს დრო, რომელსაც მე ვხარჯავდი, მარტივად რო ვთქვა, ჩემი მცირდებოდა. ანუ ის წლები, რასაც მე ვკარგავდი ფაქტიურად ბევრ ამეში, ხო, ბევრ არასწორი ინფორმაციის მოძიებაში და ბევრი არასწორი ინფორმაციის გადასინჯვაში, ეს ყველაფერი შემცირდებოდა და რა თქმა უნდა, თავიდანვე სწორ გზას დავიჭერდი. აი, სწორედ მასტერ კლასი და ეხმარება, მე ესე ვთვლი, რა თქმა უნდა, ნორმალური მენტორი თუ ყავს ადამიანს, ეხმარება იმაში, რომ ეს გზა ბევრი წლები შეამციროს, თქვათ, რამდენიმე თვემდე. ხო, და ეს არის ძალიან გადასარევი მომენტი, ძალიან კარგი მომენტი. და მოდით ახლა უფრო პირველი ვარიანტი განვიხილოთ, ხო? იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მესმის, რომ ბევრ ადამიანს თანხებიც არ გააჩნია, რომ გაიაროს მასტერ კლასი. ძალიან კარგად ვიცი ეს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად მესმის ამ ყველაფრის. მაგრამ ასევე მინდა გითხრათ ერთი რამ და იმედია ცოტა გული არ დაგწყდებათ, მაგრამ აუცილებელია, რომ ესეც აღინიშნოს. იმიტომ რომ ეს სფეროდან გამომდინარე ვიძახი ახლა, რასაც ვიტყვი, და არა ვთქვა სხვა რამიდან გამომდინარე. თუ ტრეიდერს, ადამიანს, მოდი ესე ვთქვათ, ხო, არ გააჩნია ფული იმისა, რომ მქონდეს იმდენი სახსრები, რომ მინიმუმ კარგი კაპიტალი შეიტანოს სავაჭრო ბალანსზე და იმუშაოს, ნორმალურად იმუშაოს, ხო? ან რაღაც გარკვეული კაპიტალი ისეთი შეიტანოს, რომელზეც დამოკიდებული არ არის და უბრალოდ ამ კაპიტალის საშუალებით გასინჯოს რაღაცეები და ივაჭროს და ასე შემდეგ. თუ ამის საშუალება არ გაგაჩნიათ, ჯობს რომ თავი დაანებოთ. იქ მასტერ კლასზეც საუბარი ზედმეტია. მე მქონდა შემთხვევა, როდესაც ადამიანმა მითხრა ესეთი რამ, რომ მქონდა $700, ჩემ მასტერ კლასში ფულს გადაიხდი და დანარჩენს, რასაც ესე ვთქვათ, რაც დარჩებოდა, იმას ჩადებდა და იმუშავებდა და ამოიღებდა იმ თანხას, რაზეც მე უარი უთხარი, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მესმის ეს ფსიქოლოგია, როდესაც შენ არ გაქვს თანხა იმდენი და შენ ცდილობ, რომ რაღაც ისეთები გააკეთო, რომლითაც ერთი მხრივ მიიღებ, ფაქტიურად მიიღებ ცოდნას, მეორე მხრივ ამ ცოდნას 100,000%-ით გამოიყენებ. აი, 100,000%-ით გამოიყენებ. ასეთი რამ მეც დამმართია სხვათა შორის, როდესაც ვცდილობდი, რომ გარკვეული პატარა კაპიტალით მე ვაჭრა ძალიან მაგრა და რაღაცეები გამეკეთებინა, მილიარდამდე მიმეღწია და რა თქმა უნდა, არასდროს არ გამომდიოდა ეს ოცნება, იმიტომ რომ ეს ოცნება ოცნებაა და რეალობა რეალობა არის. დამიჯერეთ, ყველაფერი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია ტრეიდერზე და მე ვთვლი დღემდე, რომ შესაძლებელია პატარა თანხით ძალიან დიდ თანხამდეც მიაღწიოს ადამიანმა, უბრალოდ
მან უნდა იცოდეს როგორ მიაღწიოს ამას, რომელი მეთოდით, რომელი ლოგიკით, რომელი გზებით და საშუალებებით. მაგრამ აუცილებლად თანხა უნდა გააჩნდეს ადამიანს, იმიტომ რომ ეს სფერო არის ფულიანი სფერო, ფულის სფერო არის ეს. და სადაც ეხლა ფულის სფეროა, იქ ფული თუ არ გაგაჩნია, მაპატიეთ არაფერი არ გამოვა ამისგან. თუმცა კიდე არსებობს რაღაც გზები, რის საშუალებითაც თქვენ შეგიძლიათ რომ კაპიტალი, საკმაოდ კაპიტალი დააგროვოთ, თუნდაც პატარა ფულის და ესა საშუალებითაც, ოღონდ იქაც რა თქმა უნდა დიდი დისციპლინა გჭირდებათ. ამაზე მე მერე მექნება საუბარი, თუ როგორ და რანაირად შეიძლება ამის გაკეთება, მაგრამ გირჩევთ რომ არ გააკეთოთ მანამ სანამ თქვენ არ გეცოდინებათ მინიმუმ ის თუ რა სტრატეგიით ივაჭრებთ და არა ის თუ თქვენ რამდენი გინდათ. რამდენი გინდათ თქვენ, ეს აბსოლუტურად ბაზარს არ აინტერესებს. ეს მარტო თქვენ გაინტერესებთ და არავის სხვას არ აინტერესებს. თავარი არის რომ სწორი ვაჭრობა იყოს, სწორი მუშაობის პრინციპი იყოს დაცული, რომ ტრეიდერმა შეძლოს ესე ვთქვათ მუშაობაში სწორი მიმართულებების დაჭერა. და აი აქ უკვე მნიშვნელოვანია ერთი დეტალი, რომ აი ამ მეორე პირველი ვარიანტით, ხო, აი ეს რომ ავიღოთ, აი ეს პირველი ვარიანტი რომ ავიღოთ ერთი წამით, პირველი ვარიანტი რომ ავიღოთ, აი არ მინდა მასტერ კლასი, მინდა ჩემით შევეჭიდო, ესე ვთქვათ, აი ამ ყველაფერს და მინდა რომ აი ჩემით გავიარო ეს მთელი გზა. საიდან უნდა დავიწყოთ მუშაობა, ხო? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი ერთი დეტალი. აი ჩემი გამოცდილებიდან გიყვებით აბსოლუტურად ყველაფერს, იმიტომ რომ მე მესმის რომ გამოცდილებას აქვს თავისი ფასი პირდაპირ გაგებით, იმიტომ რომ თუ თქვენ ასე არ გააკეთებთ, რა თქმა უნდა, სწორი არის თქვენ შეცდებით მინიმუმ, იმიტომ რომ აქ ამ გადმოსახედიდან მე ჩემი შეცდომებიდან გამომდინარე, მე უკვე ვიცი რა თქმა უნდა რა არის სწორი და რა არის არასწორი. ნუ ყოველ შემთხვევაში თუ ყველა საკითხში არ ვიცი, უმეტეს საკითხებში მაინც ვიცი და შესაბამისად ამის გამო არის რომ მე ვირჩენ თავს უშუალოდ ვაჭრობით და არა სხვა რამე ვარიანტებით, ხო? და პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ ერთი კონკრეტული მიმართულება ტრეიდინგში. ანუ ვაჭრობაში ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ანუ თავარი ქვაკუთხედი საერთოდ სავაჭრო სტრატეგიის მდგომარეობს იმაში, რომ ტრეიდერმა აირჩიოს ერთი მიმართულება. რა თქმა უნდა თეორია ბევრია, რა თქმა უნდა ყველა რაღაცას თავისას კაკანებს პირდაპირ გაგებით, მაგრამ თუ ტრეიდერმა არ იცის რითი ივაჭროს, როგორ ივაჭროს, რა გააკეთოს, როგორ გააკეთოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ რა მიმართულება დაიჭიროს ვაჭრობაში, რა თქმა უნდა ის წააგებს. აი მარტივად რო ვთქვათ კიდევ, ხო, აი ბაზარში, იმედია ბაზარში დადიხართ, მე მიწევს ხოლმე სიარული ბაზარში და მე აი როცა უყურებ გამყიდველებს, ხო, ვაკვირდები ერთ ძალიან მარტივ დეტალს. ყველა გამყიდველს აქვს თავისი სტილი. აი როგორ გაყიდოს მაგალითად იგივე, როგორ გაყიდონ წვანილი მაგალითად, ხო, როგორ გაყიდონ პომიდორი, როგორ გაყიდონ კარტოფილი და ასე შემდეგ. ყველას თავისი სტილი გააჩნია, ყველას თავისებური მიმართვა გააჩნია კლიენტებისადმი, ყველას თავისი რაღაც ხიბლი აქვს ამ ყველაფერში. შესაბამისად თქვენც ახლა ყველაფერს რომ მიედმოედოთ პირდაპირ გაგებით, არაფერი გამოგივა. ანუ მთავარი არის ზუსტად რომ აი თქვენი ერთი სწორი ხაზი გქონდეთ სავაჭრო მეთოდში, სწორედ ის ხაზი, რომელსაც ყველაზე კარგად გებულობ. თუ ვერ გებულობთ რაღაცას და უბრალოდ გინდათ გამოიყენოთ რამე, ხო, პირველ რიგში აი ის ერთი კონკრეტული დეტალი აიღეთ და ჯერ იმით სცადეთ ვაჭრობა. და თავისთავად თუ დააკვირდებით და ეს ყველაფერი გამოგივათ, ნუ ხო კარგი, თუ ვერა და რა თქმა უნდა აირჩევთ სხვას, მერე კიდევ სხვას და ასე შემდეგ. ანუ ტრეიდინგი და ვაჭრობა ეს არის ძიება. ძიება საკუთარი მეთოდის. ეს ჰაერზე და ჰარი ჰარალუზი არ მოდის. აი, ხშირ შემთხვევაში ჩემთან, როდესაც საუბრობენ ხალხი, ყველას გონია რომ მე რაღაცას ვაბუქებ. და
ყველას გონია რომ მე რაღაცას აი ესე შავფერფერებს ვხატავ. არა მეგობრებო, მე შავფერებს აბსოლუტურად არ ვხატავ. მე ძალიან კარგად ვიცი როგორ ათავისუფლებს ტრეიდინგი ადამიანს აი იმ რუტინებისგან, რაც რეალობაში ჩვეულებრივ ადამიანს გააჩნია. მე ძალიან კარგად ვიცი, რას ნიშნავს უფროსო მუშაობა და უმცროსო მუშაობა, ანუ როცა არც უფროსი ყავს, არც უმცროსი ყავს. მე ძალიან კარგად ვიცი, რას ნიშნავს შემოსავალი, როდესაც გაქვს ტრეიდინგისგან. და მე არაფერს არ ვაბუქებ, მე არაფერს არ ვაშავებ. უბრალოდ ეს მართლა ესე არის. თუ თქვენ ესე ვთქვათ, გინდათ რაღაც ნორმალური სწორი მიმართულებით იშოვოთ თანხა, თქვენ ეს სწორი მიმართულება უნდა გქონდეთ. თქვენ ის კი არ უნდა გქონდეთ, რომ ჯერ ამით ვცდი, მერე იმით ვცდი, მერე იმით ვცდი, რამდენიმე მომწერა კიდეც, აი 2-3 სისტემა რომ გქონდეს. რატომ უნდა გქონდეს 2-3 სისტემა? ადამიანს როცა ერთიც კი საკმარისია იმისთვის, რომ მიიღო შემოსავალი. ეს ჩემი მოსწავლეებიც ძალიან კარგად არიან აი ამ ყველაფერში გარკვეულებიც. რომ ერთი სისტემაა მთავარი, ერთი სწორი ხედვაა მთავარი იმისთვის, რომ ტრეიდერმა მიიღოს რეალობაში შემოსავალი. და იმით თუნდაც იმით იცხოვროს, თუ არ იცხოვრობს, რაღაც დამატებითი შემოსავალი მაინც ჰქონდეს, ხო? ამიტომ მთავარი ქვაკუთხედი სავაჭრო სტრატეგიის არის ზუსტად ეს მომენტი. მთავარი დასაჭერი მომენტი ეს არის, რომ სავაჭრო სტრატეგია ეს არის ერთი წესით ვაჭრობა. ერთი კონკრეტული წესით ვაჭრობა, რაც უმნიშვნელოვანესი არის ტრეიდერისთვის. თუ ის მოედება და სხვადასხვა წესებს იყენებს ვაჭრობაში, ის ვერაფერს აღარ მიაღწევს. თავარი კიდე რა არის აი ამ მომენტში? აი თქვათ ავირჩიე მეთოდი, თქვათ მაქვს ჩემი მეთოდი უკვე, დავიწყე მისით მუშაობა. როგორ შევამოწმო, ხო, ეს მეთოდი? რა თქმა უნდა, მეთოდი მოწმდება პირველ რიგში წარსულზე. ანუ იმ მოდით პირდაპირ თქვათ, ხო, თუ ჩვენ წარსული არ გვიჩვენებს, რომ მეთოდი მუშაობს, მაპატიეთ და ვერაფერი აღარ გადაგვარწმუნებს იმას, რომ მომავალში იმუშავებს. ანუ ჩვენ უნდა გქონდეს ისეთი მეთოდი, ასე თუ ისე, მოდი ესე დავარქვათ უნივერსალური, ხო, და ეს უნივერსალური მეთოდის მომენტებიც უნდა გქონდეს. ანუ გქონდეს ისეთი მეთოდი, რომელიც მუშაობდა წარსულშიც, და რა თქმა უნდა, როდესაც თქვენ უკვე წესები გაქვთ ჩამოწერილი, აუცილებლად წესებიც უნდა დაწეროთ, როდესაც წესები გაქვთ ჩამოწერილი, რომ როგორ ვაჭრობთ, რას აკეთებთ, როგორ აკეთებთ და ასე შემდეგ, აი ამ მეთოდმა უნდა იმუშაოს აწმყოშიც. აუცილებლად აწმყოშიც, იმიტომ რომ წარსული ერთია, მაგრამ აწმყოში მუშაობა აუცილებელია. რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ თუ შენ აწმყოში ანალოგიურ სიტუაციებში არ გამოცდი მეთოდს, ხო, შენ ისე მინიმუმ სტატისტიკასაც ვერ შეადგენ. მინიმუმ ვერაფერს ვერ გააკეთებ, მინიმუმ. აი ამას გეტყვით მე პირადად. ხო, ვერცი ვაჭრებ. ამიტომ აწმყოში ზუსტად იმ წესების, ჩამოყალიბებული წესების წყალობით, რომელიც წარსულზე გაქვთ უკვე ჩამოყალიბებული, აწმყოში ანალოგიურად უნდა ივაჭროთ. და იქ უკვე მიხვდებით, ხო, რომელი უფრო ძლიერი მხარე აქვს ამ მეთოდს და აი ამ ძლიერ მხარეს მიყვებით თავისთავად. და აუცილებელი არის ეს, უპირობოდ აუცილებელია, როგორც წარსულზე, ისე აწმყოზე, რომ მეთოდზე უნდა შეიქმნას სტატისტიკა. ეხა მე მაგალითად აი შემდეგ ესე ვთქვათ, სლაიდს ვერ დავარქმევ, რა თქმა უნდა, ეს ჩამონათვალზე, ხო? შემდეგ ჩამონათვალში მე მაქვს ერთი კონკრეტული რაღაც დაწერილი, ფსიქოლოგიურად ტრეიდერს არ უნდა ძაბავდეს ეს მეთოდი, ხო? თუმცა მინდა გითხრათ ერთი რამ, როდესაც თქვენ დაიწყებთ კონკრეტული სურათებით ფულის გამომუშავებას, დამიჯერეთ იქ თქვენ ვეღარ დაიძაბებით. აი მარტივად გეტყვით, იქ თქვენ ვეღარ დაიძაბებით იმის გამო, რომ თქვენ მიხვდებით, როგორ ხდება ფულის შოვნა უშუალო ტრეიდინგის საშუალებით. შესაბამისად, ყველა ფერმა თითქმის უნდა დაგაკმაყოფილოთ. ანუ მეთოდის დაუკმაყოფილებლობა ნიშნავს იმას, რომ თქვენ აგებთ. და მეთოდით დაკმაყოფილება ნიშნავს იმას, რომ თქვენ იგებთ. მთავარი პრინციპი, რა თქმა უნდა, ეს არის. და
აუცილებლად, რა თქმა უნდა, უნდა იყოს აი ეს, რასაც ახლა თქვენ უყურებთ, ახლა თქვენ უყურებთ ეკრანზე, ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული. ეს არის ძალიან მინიმალური ჩამონათვალი, რაც უნდა იყოს გათვალისწინებული. რომ უნდა კონდეს მეთოდს, ანუ სავაჭრო სისტემას აუცილებლად უნდა კონდეს კაცრი წესები. რას ნიშნავს კაცრი წესები? ნიშნავს იმას, რომ ივაჭროთ ერთი და იგივე სურათით და ერთი და იგივე პირობებში. რა თქმა უნდა, ახლა მე ვერასდროს ვერ ვიტყვი, რომ ორი სიტუაცია თითქმის ერთნაირი, აუცილებლად ერთნაირი იქნება. არა, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ მე ავურებ სურათებს, თუ არ ვივაჭრებ ერთი და იგივე სურათი, ჩემი ვაჭრობა დაემსგავსება აბსოლუტურ ქაოსს. ანუ დღეს ვივაჭრებ, წარმოვიდგინოთ, ვივაჭროთ დღეს გარღვევით ხვალ ასხლეტით, ზეგ რაღაც ბაზარი მიდის, იქ შევახტეთ, მაზეგ იაპონური სანთლებით, იმის შემდეგ რა თქმა უნდა ვივაჭროთ წინაღობა მხარ. ესეთი რამე არ არსებობს. უნდა ვივაჭროთ მკაცრად განსაზღვრული წესებით, სადაც იქნება ჩამოთვალილი რა თქმა უნდა ყველა დეტალი, აბსოლუტურად ყველა დეტალი. ერთი სიტუაცია და ერთი სურათით ვაჭრობა, ეს არის ყველაზე უმნიშვნელოვანესი ვაჭრობა ტრეიდინგში. და როგორც გითხარით, ხო, კონკრეტული მომენტების არჩევა, გამოყენება მისი, და ხშირ შემთხვევაში აქვს ტრეიდერებს, სადაც მინდა იქ შევა. აი ეს პრინციპი, და აი ეს პრინციპი ღუპავს ტრეიდერს. რატომ? იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ აი მე ახლა ვთვლი, რომ შევალ აი ამ სიტუაციაში და ბაზარი უეჭველი ზევით წავა. ეს უეჭველობა ტრეიდერების 99.99% უბრალოდ ღუპავს. შეიძლება რა თქმა უნდა ტრეიდინგში გაგიმართლოს. და აი აქ ერთ-ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო, ნუ ვერ დავასახელებ და არც დავასახელებ პიროვნებას, ვისაც ჰქონდა ესე გარანტირებულად, ესე ვთქვათ, მოგებები რა. იყო მომენტი, როდესაც ბაზრები აი გარკვეული წლების წინ, ხო, ბაზრები იყო რაღაც უფრო სტაბილურები, უფრო ერთი მიმართულების დამჭერნი და თუ დაიჭერდნენ ამ მიმართულებას იქით მიდიოდნენ და ასე შემდეგ. მთავარი პრობლემა ამ პიროვნებას ჰქონდა სტოპი. ანუ სტოპის დაყენების ადგილი არ იცოდა. Ну, რამდენიც არ უნდა აუხსენი, როგორც არ აუხსენი, ну, მაგან, რა თქმა უნდა, არაფერი არც მიიღო მხედველობაში და ძირთადად მუშაობდა სტოპის გარეშე თავისთავად. და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ძალიან დიდი ქონება დააგროვა თავისი მუშაობით. და ეს სამწუხაროდ არის, ეს ქონება საერთოდ არც კი გამოიტანა ანგარიშიდან და, ну, კმაყოფილი იყო რა თავისი ვაჭრობით, ну, მეუბნებოდა რომ მე ვასწავლე მას ძალიან მაგარი მუშაობა, ასე შემდეგ, ну, მე ვიცოდი მისი სუსტი მხარეს, უახსენებდი რომ უსტოპო მუშაობა გამოიწვევს ძალიან ცუდ შედეგებს და ერთხელაც მოხდა ისე, ну, ეს პიროვნება გასულია აივანზე, რაღაც ეწევა სიგარეტს, იქ ყავას სვავს, კმაყოფილია, ჩართულია პოზიცია, მშვენიერ ხასიათზეა, ელოდება თან ინფორმაციებს, პოზიცია საკმაოდ დიდ პლუსშია, დიდი ლოტით არის შესული, ელოდება ინფორმაციებიც, გამოვა და ინფორმაციას დადებით ელოდება, იმიტომ რომ ყველა მაჩვენებელი დადებითია და ინფორმაცია იმუშავებს მისი მიმართულებით და თვითონ მიყვება ამ ყველაფერს, რომ უცებ გამოდის ინფორმაცია და თავისთავად სტოპი არ აქვს დაყენებული. ერთი სამი პოზიცია აქვს ჩართული, თუ ოთხი პოზიცია აქვს ჩართული და გამოდის მისი მეუღლე აივანზე და მგონი ცუდათ აგვაქვს საქმეო ეს უთხრა. ზუსტად 15 წუთში დაკარგა მთელი ნაშენები კაპიტალი. ზუსტად 15 წუთში. უფრო ნაკლებშიც. იმიტომ რომ აი ის მომენტი ეწია ამ პიროვნებას, რასაც ქვია თვითდაჯერებულობა. ანუ მე მჯერა საკუთარი თავის, რომ ეს უეჭველად ესე მოხდება და ესეთი რამ ბევრს დაემართა. უამრავი მაგალითი შემიძლია გითხრათ. სხვათა შორის, რასაც მე პირადად შევხედრივა. უამრავი მაგალითი. იქ რომ ვიღაცები იძახნენ, რომ რაღაც სისტემა არის ძალიან მაგარი და
შენ რა გესმის სისტემის, ჩვენ გესმის სისტემის, ვაფრთხილებდი, ну, ზოგჯერ თვალსაც უხუჭავდი, მეთქი როგორც გინდათ, ისე იფიქრეთ. ორ დღეში საპირისპირო სიტუაცია მომხდარა. ხო, იქ და 1000 ესეთი მაგალითი. ამიტომ მეგობრებო, აი ეს ჩემი აი წარსულის მაგალითებიდან, წარსულის რაღაც შეცდომებიდან გამომდინარე, გეუბნებით, რომ ყველა სისტემას, ყველა სტრატეგიას ჭირდება თავის წესები და სადაც მინდა იქ შევალ, ეს პრინციპი აბსოლუტურად არავის არ გამოგვადგენთ. აი, შემდეგი რაც არის, ეს არის, როგორც ხედავთ, უკაცრავად. შემდეგი რაც არის, ეს არის კონკრეტული სტოპლოსი და ტეიკ პროფიტი. ანუ ჩვენ ყოველთვის უნდა დავაყენოთ სტოპლოსი და ყოველთვის დავაყენოთ ტეიკ პროფიტი. ნუ აღარ დავიწყებ ახლა ამაზე საუბარს, იმიტომ რომ მარტივად გეტყვით რა, რომ სტოპლოსის დაუყენებლობა, ეს არის უმუხრუჭო მანქანაზე ჯდომა და აბსოლუტურად კატასტროფა არის და ტეიკ პროფიტიც უნდა ვიცოდეთ რამდენთან შეფარდებით მუშაობთ და ესეც გათქვეფილი პრინციპია და აღარ დავიწყებ ამაზე საუბარს. და რაც მთავარია, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დეტალი, ეს არის სტრატეგიის სიმარტივე. თქვენ წარმოიდგინეთ და რთული სტრატეგიები აგებენ. ანუ რაც უფრო აი ბევრმა იცის, რაც უფრო მეტი წესები გაქვს, რაც უფრო რაღაცე არ არის ეს საჭირო წესებში. ანუ 200 წესი არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ 200 წესი თუ გექნება სანამ შეხვალ ბაზარზე, ამ წესებს რო კითხულობ, მინიმუმ ვერ შეხვალ ბაზარზე. იმიტომ რომ ყველაფრის გათვალისწინება ერთ დღეში და ყველა სიტუაციის გათვალისწინება შეუძლებელი. ამიტომ წესები უნდა იყოს საკმაოდ მარტივი, საკმაოდ ეფექტურიც თავისთავად და არ უნდა იყოს ძალიან ბევრიც. იმიტომ რომ თუ ბევრია, გაგუჭირდება შესვლა და შეფასების მაღალი ხარისხი კი გექნება, მაგრამ შეიძლება კვირაში ერთხელაც ვერ ვიმუშაოთ და შეიძლება ერთ თვეში ერთხელაც ვერ ვიმუშაოთ, მაგრამ თუ წესები ძალიან ცოტაა, შეიძლება დღეში 200 ჯერ ვიმუშაოთ. ანუ რაღაც საშუალო უნდა იყოს დაჭერილი ამათ შორის. წესები აუცილებლად უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ამის გარეშე სავაჭრო სისტემა არ არსებობს და მეორე, ეს არ უნდა იყოს ძალიან ბევრი ან ძალიან ცოტა. და როგორც გითხარით, მე ექვსი აქ რაც ამაკ დაწერილი, ნუ ფსიქოლოგიურად ტრეიდერს არ უნდა ძაბავდეს საკუთარი სავაჭრო მექანიზმი. ანუ ხშირად ხდება ხოლმე, რომ მაგალითად კი სისტემა არის ესე ვთქვათ, ტრეიდერისთვის მომგებიანი, გასინჯა კონკრეტულ სიტუაციებში, სტატისტიკა შეადგინა და მომგებიანია, იმუშავა მომგებიანია, მაგრამ არ ჭირდება. იმიტომ რომ რაღაც მისია არ არის. ესეც ხდება ხოლმე. მაგრამ ხშირ შემთხვევაში, 99% შემთხვევაში, თუ სისტემას მოაქვს მოგება ტრეიდერისთვის, ის სისტემა მისთვის არის გადასარევი. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა. და ამიტომ თქვი მეწეღან, რომ ეს ცოტა ისეთი საკამათო მომენტი არ უნდა ძაბავდეს. მე თუ ჩემთვის მოაქვს რაღაცას შემოსავალი, ის მე არასდროს არ დამძაბავს თავისთავად. და მოდით ახლა მცირედით განვიხილოთ ყველაფერი ეს პატარა პრაქტიკაზე, ხო? აი პატარა პრაქტიკაზე. და ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა ვივაჭროთ წინაღობა მხარდაჭერის დონეების საშუალებით. და ახლა გიხსნით ზუსტად, აი რა მიმართულებები შეგიძლიათ დაიჭიროთ უშუალო ტრეიდინგში და როგორ ამოარჩიოთ თქვენი სავაჭრო მეთოდი. არა აქვს მნიშვნელობა ახლა ამას, რასაც გეტყვით, ეს გათქვეფილი მეთოდებია, რა თქმა უნდა. და ამით ბევრი ვაჭრობს კიდეც და რაღაც თითქოს ასაღებენ, რომ ეს მათი მოგონილია და რაც ისულა. არა მეგობრებო, არაფერი ტრეიდინგში აღარ მოუგონიათ 1940 წლის შემდეგ. რეალობაში ესე არის. ჰაჰა, ერთი ორი მეთოდი დაამატეს ესეც 70-იან 80-იან წლებში, მეტი არაფერი. დანარჩენი არის ყველაფერი კარგად დავიწყებული ძველი. და ვთქვათ, და აი მინდა რომ ვივაჭრო, რა თქმა უნდა, ეს ფუნტი დოლარის წვლილია დღის გრაფიკზე მინდა ვივაჭრო, მინდა ცოტა გრძელვადიანად ვივაჭრო, დიდი ტრენდები ავიღო და მინდა ვივაჭრო შემდეგი მეთოდით.
რომ ვივაჭრო წინაღობა მხარდაჭერის მეთოდებით ოღონდ ასხლეტაზე და ვივაჭრო ისეთ მომენტზე, რომელსაც ქვია სარკისებური დონე. ანუ ეს ნიშნავს, როდესაც მე მაქვს ეს წერტილი, მაგალითად წინაღობის წერტილი და აქეთ ხდება მხარდაჭერა. და აგერ მოუნიშნე მე ყველაფერი აბსოლუტურად, რასაც აი ეს ქვია უშუალოდ აი ეს წინაღობა მხარდაჭერის დონეები. და რას ხედავთ აქ, ხო? ხედავთ ძალიან მარტივ რამეს. და ხშირ შემთხვევაში ტრეიდერთა უმრავლესობა ეს ამას აკეთებს ხოლმე, რომ ხედავს კარგ რამეებს. ცუდ რამეებს ვეღარ ხედავს. ვიღაცამ თქვა, რომ აი ესე ივაჭრე, ეს მოგიტან შენ უეჭველ წარმატებას, უეჭველს, თანაც ესე ეუბნებიან ხოლმე ერთმანეთს. და აი ეს მეთოდი რო ივაჭრო, ხო, შენ იქნები მილიონერი. და აქ რას ხედავს ტრეიდერი, ხო? ხედავს იმას, რომ ერთ წამით ხედავს იმას, რომ აი აქ მოხდა სარკისებური დონე, ანუ აქ იყო წინაღობის დონე, ბაზარმა გაარღვია, მობრუნდა, გახდა მხარდაჭერის დონე, ანუ ეს არის სარკისებურის დონე. კი ბატონო, შემდეგი მომენტი, აბატონო, მაქსიმუმი, აქ გახდა მინიმუმი, ესეც სარკისებური დონე. კი ბატონო, ესეც სარკისებური დონე. თუმცა თუ დავაკვირდებით ჩვენ აი ამ გრაფიკს, ჩვენ აქ აღმოვაჩენთ შემდეგ რამეს, რომ მარტო ეს ორი მომენტი არ მქონია სარკისებური დონე. აქ კიდე მქონდა, მაგალითად, როდესაც ბაზარი მოდიოდა ქვევით, აი ეს დონე ბაზარმა გაარღვია, მაგრამ სარკისებური დონე არ გახდა. ანუ აქ მხარდაჭერის დონე იყო, აქ წინაღობა ვეღარ გახდა და იმის ზევით წავიდა მოძრაობა და საერთო ჯამში ბაზარმა შეცვალა თავისი ტრენდი. აქაც თუ დავაკვირდებით, ხომ, ბაზარმა კი გავარღვიეთ, მაგრამ ეგრევე უკან შემოტრიალ და თუმცა ტრენდი არ შეუცვლია. ანალოგიურად აქაც გავარღვიეთ, მაგრამ ეგრევე შემოტრიალდით და ასე შემდეგ. მაგრამ თავისთავად, ნუ აქ უფრო უარესებიც მოხდა, რაღაც გადადი გადმოდის მომენტები მოხდა, ნუ 1000 სულელე და აქაც ბაზარი არ წამოსულა და ასე შემდეგ. თუმცა აი აქ მაგალითად მოხდა სარკისებური დონე, ძალიან კაფიოთ იმუშავა ბაზარმა და წამოვიდა ქვევით. როდესაც ბაზარი ზევით მიდიოდა, აქ სარკისებული დონე არ დაფიქსირდა, ხო, გავარღვიეთ და წავედით ზევით, აქ საერთოდ არაფერი არ ვქენით და ასე შემდეგ და ეგრეწოდებული. წარსულსაც რომ გადავავლოთ თვალი, ანალოგიურად აქ დავაფიქსირეთ სარკისებული დონე, აქ ვეღარ. აქ კი ქონდა სარკისებური დონე, ანუ გარღვევის შემდეგ ქონდა სარკისებური დონე, თუმცა ბაზარი შევიდა ისევ ამ დონის ზევით. აქაც მაქვს სარკისებური დონე, აბატონო, აქაც მაქვს სარკისებური დონე, მაგრამ აქ უკვე აღარ ამაკ და ტრენდიც კი მეცვლებ. ანუ აქ ისმის შეკითხვა ეხლა, რა ვქნა? ანუ აი აქ ხო ხედავთ რამდენი სიტუაცია, აი რამდენი ჯოხიც არის გავლებული, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14. 14 ხაზია გავლებული. დავთვალოთ, სად იყო სარკისებური დონე. ერთ მომენტში, ორ მომენტში, სამ მომენტში, 4-ში, 5-ში და 6-ში. 6 მომენტში იყო 14-დან სარკისებური დონე. ანუ გამოდის, რომ ყველა მომენტებს მე აქ ვერ ვივაჭრებდი. უფრო მეტი, ზოგიერთი მომენტი მინუსით დასრულდებოდა. ანუ გამოდის, რომ აი ამ 6 მომენტიდან სადღაც ნახევარი შეიძლება მინუსითაც კი დასრულებულიყო. და ზოგიერთ მომენტში მე ჩემთვის ბაზარს ეჩვენებინა, მაგალითად აქ ეჩვენებინა დაბალ ტაიმ ფრეიმზე, რომ არის სარკისებური დონე უკვე. მაგრამ ბაზარი წასულიყო ზევით. ანუ ეს 6 მომენტი კი არა, შეიძლება 12-13 მომენტიც იყოს და ამ დროს თავისთავად მე მექნება მინუსიანი შედეგები. აი აქაც მაჩვენა სარკისებური დონე რეალურად. ანუ აქ მაქ მაქსიმუმი, აქ გახდა ერთ-ერთი მინიმუმი, ხო, სანთლის მინიმუმი. შესაბამისად არის სარკისებური დონე, მაგრამ ბაზარი ქვევით წამოვიდა და არა ზევით წავიდა. ისმის შეკითხვა, რა ვქნა? აი ეს ამ თავარი შეკითხვა, ხო? ვივაჭრო თუ არა ამ სარკისებური დონით? შეგვიძლია რა თქმა უნდა ვივაჭროთ სარკისებური დონით, თუ შემოვიტან აქ უკვე ისეთ გაგებას, რომელსაც ქვია ფილტრი. თავისთავად ეხლა ამ ფილტრზე ვეღარ დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ ძალიან გაგვიგრძელდება ვიდეო
აქ შეიძლება გადავიდე მე დაბალ ტაიმ ფრეიმებზე, მოუძებნო სხვადასხვა ისეთ საშუალება, რომელთაც მე მიდასტურდება, რო არის სარკესებული დონე, იგივე მაქსიმუმ მინიმუმების ცვალებადობისგანა. გამომდინარე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტი არის, რომ ყველა მომენტს, ყველა მაქსიმუმს და მინიმუმს მე ვერ გავათამაშებ პირდაპირი გაგებით. და ხშირ შემთხვევაში შეიძლება მინუსითაც კი დასრულდეს აი ასეთი სარკისებური დონეები. მაგრამ ისმის კიდე ერთი შეკითხვა, საერთო ჯამში მომიტანს თუ არა აი ეს მოგებას, ხო? მე გეტყვით ერთ რამეც, რომ სტატისტიკურად სარკისებური დონეები ძალიან კარგად მუშაობს. მაგრამ იქ მუშაობის პრინციპიც ცოტა სხვანაირი უნდა იყოს. და არა ესე სწორხაზოვანი და ასე შემდეგ. ამიტომ სანამ მე არ მეწოდინება ბოლომდე მისი სტატისტიკა, მისი დადებითი მხარე, უარყოფითი მხარე და ასე შემდეგ და ეგრეთ წოდებული, მე რა თქმა უნდა არ უნდა ვივაჭრო ამ სარკისებური დონეებით. ასევე საჭირო არის, რომ ამ სარკისებურ დონეებთან, რაც გაქვთ ახლა უშუალოდ ეკრანზე, ჩამოვიყალიბო გარკვეული წესები და აი ამ წესების მიხედვით ვივაჭრო. მაგრამ აი ეს უშუალოდ ეს სარკისებური დონე ახლა მარტო ერთ წყვილზე არის, ხო, ფუნდი დოლარის წყვილზე. ხო, შეიძლება სხვა წყვილზე უკეთესად მუშაობდეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, შეიძლება, ანუ ეს სტატისტიკაც უნდა ვიცოდე. იმიტომ რომ ყველანაირ ინსტრუმენტს, ხო, ნებისმიერ ინსტრუმენტს თავისი ხასიათი გააჩნია, თავისი მიმართულება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მეგობრებო, როდესაც სავაჭრო მექანიზმზე დგება საუბარი, ახსოვდეთ ერთი რა. 100%-ით ვერავინ ვერ იგებს, ნურავინ დაგაჯერებთ, რომ მას აქვს ისეთი მეთოდი, რომლითაც ნუ დახევს ბაზარს და დაგლიჯავს ნაწილებად, ეს შეუძლებელი არის. სიმართლე არის ძალიან მარტივი. თუ თქვენ გინდათ ივაჭროთ ნორმალურად, უნდა გქონდეთ თქვენი მეთოდი, რომელსაც გააჩნია თავისი წესები და ამ წესებს, რაც მთავარი, ამ წესებს არ უნდა გადაუხვიოთ. აი ეს არის დისციპლინა ზუსტად. ამ წესებს არ უნდა გადაუხვიოთ. სულ ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. მე აქ გეტყვით, რომ ვამზადებ. გამომდინარე იქიდან, რომ აი ზოგიერთმა მომწერა სწავლასთან დაკავშირებით და ძალიან კარგად მესმის, რომ ეხა ზოგს კი არა, ბევრს არა აქ თანხა, რომ გაიაროს ჩემთან მასტერკლასი. ну არ ვიცი ხა რამდენი ხანი დამჭirdება ამ ყველაფერზე, ჯერჯერობით საიტის აწყობაზე მიდის მუშაობა. ნახოთ როგორ გავართმევ თავს, პირადად მე ვაწყობ საიტს, ნახოთ მე ყველაფერს მარტო ვაკეთებ, სიმართლე რომ გითხრათ, აბსოლუტურად დამხმარეც კი არ ამყავს, არც ვიქირავ არავის. ყველაფერი ჩემი ხელით მიყარს ყველაფრის კეთება. ნახოთ როგორ ესე ვთქვათ ხატოვნად რო ვთქვათ გავქაჩავ, ხო? იმიტომ რომ მარტო საიტი არ არის, იქ უნდა ჩავწერო რამდენიმე სწორი სავაჭრო სტრატეგია და რა ფორმატით იქნება, ჯერ არ ვიცი, მაგრამ აუცილებლად ჩაიწერება ერთი მინიმუმ 3-4 სტრატეგია, ბუნგებიანი რა თქმა უნდა, რომელიც ეხება საკმაოდ იაფი. აი საკმაოდ იაფი ეღირება. და ეს სტრატეგიები რა თქმა უნდა გეცოდინება, თქვენ თვითონ ნახავთ კიდეც, მოგივათ მეილზე ზოგიერთებს, გასინჯავთ კიდეც, შეხედავთ კიდეც, აწონდაწონით კიდეც და გინდა თუ არა ამ ვიდეო ლექციების სახე ექნება და ვიდეო ლექციების შეძენა, თქვენ თვითონ მერე გადაწყვეტ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩემთან სრული მასტერკლასის გავლაღირს ძვირი, გადავწყვიტე ესე ვთქვათ სავაჭრო მექანიზმები ამოვიღო ამ მასტერკლასიდან გარკვეული და მხოლოდ აი ამ სავაჭრო მექანიზმების საშუალებით ტრეიდერები შეძლებენ რა თქმა უნდა ასე თუ ისე სწორი მიმართულებების დაჭერას და სწორი ესე ვთქვათ სისტემის ცოდნას. მოკლედ ესე არის, მეც მჭირდება წარმატებები, რომ ეს ყველაფერი გავაკეთო, იმიტომ რომ დღეს ძალიან დავიღალე, დღეს კი არა, ეს ბოლო პერიოდი არის, ძალიან დაღლილი ვარ.
ამ ყველაფრის კეთები ზოგს გონია რომ ჩემთვის ძალიან იული არის ყველაფერი. ესეი არ არის მეგობრებო, ხო მართლა დამოვიწყდა მეთქვა. ეხა ვერ გაჩვენებთ რა სამწუხაროდ ამ ყველაფერს, მაგრამ ერთმა მითხრა ესეთი რამე. და ეს იყო ჩემთვის იმდენად სასაცილო დეტალი, რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ეხლა უბრალოდ შევხედავ იმ რაღაცას, რისი ნახვაც მინდა. რომ მე თურმე ასე ვთქვათ, გადახედა ჩემს YouTube არხს ამ პიროვნებამ და მე თურმე ცხოვრობ YouTube არხის საშუალებით და თურმე ჩემს შემოსავალს ღებულობ YouTube არხის საშუალებით. როგორც მოგეხსენებათ, მონეტარიზაცია ჩავრთე თებერვალში. ეს სპეციალურად გავაკეთე მონეტარიზაციის ჩართვა. გამომდინარე იქიდან, რომ მე სხვა პროექტიც მაწუხებს, ესე ვთქვათ, და მინდა იმ პროექტის განხორციელება, საკმაოდ დიდი პროექტია, ამიტომ ჯერჯერობით ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ აქეთ ამაზე ვარ გადმორთული, სავაჭრო მეთოდების გაკეთებაზე, სწორი წესების დაწერაზე და ნუ მოკლედ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და თებერვლის თვიდან დაწყებული მე რა თქმა უნდა აკვირდებიან და ნუ მითხრეს რომ საკმაოდ ძმაო შენ საკმაო რაოდენობით თანხები იშო YouTube-ის საშუალებით და რა გიჭირსო. სუმთლიანობაში თებერვლის თვიდან დაწყებული მეგობრებო. მე ვიშოვე 35.25 მიასედი დოლარი. ანუ 35 დოლარი ვიშოვე თებერვლიდან. ნუ ეს ისეთი თანხა ალბათ რესტორნებს დავხურავ და კიდე რა ვიცი სადმე ესეთ კუნძულზე წავალ დასასვენებლად, ხო? და ეხლა სამწუხაროდ ვერ გაჩვენებთ ეცენს. ზუსტად ეს თანხები, ეს თანხა, ესე ვთქვათ, მიწერია და თვის განმავლობაში ყველა ეს სასაცილო რაც არის, თვის განმავლობაში ჩემი შემოსავალი შეადგენს ხოლმე ყველაზე მაღალი შემოსავალი. ეხლა ვერ გეტყვით რამდენი შეადგენა, იმიტომ რომ ამაზე აუცილებლად უნდა თქვა, მაპატიეთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ზოგიერთს გონია რომ მართლა YouTube-დან ღებულობ რაღაც შემოსავალს. თვის განმავლობაში ყველაზე დიდმა შემოსავალმა შეადგინა $11.76. მე ამისგან არანაირი კაპიკიც კი არ ამიღია საერთო ჯამში ეცენსისგან. და ცოტა მაპატიეთ და ხანდახან ტვინიც დააყოლეთ ხოლმე რა, რას მეუბნებით რა. იქნებ ცოტა მართლა ტვინიც დააყოლოთ რას მეუბნებით და ცოტა პატივისცემა ერთმანეთის ვიქონიოთ იმასთან დაკავშირებით, რომ ესე კლავიატურის ლომებივით რაღაცებმა არ გაგვიტაცოს რა. რომ კლავიატურაზე მაგარი ვართ, მაგრამ პირადში ვერა ვართ მაგარი. არ გაგვიტაცოს ამე ძალიან აქტო. მე ძალიან კარგად მესმის თქვენი გაბრაზება ყოველ ზოგიერთების. მე მესმის, რომ თქვენ ვერ ღებულობთ შემოსავლებს ვაჭრობიდან და ამის გამო ხართ გაბრაზებული. მაგრამ მე არაფერ შუაში არა ვარ. მე აქ ვაკეთებ იმ არხს, რომელსაც ქვია საგანმანათლებლო არხი. მე მგონი, რა ვიცი, ცუც არაფერს ვაკეთებ, ხო? და იმის საშუალებით, რომ მე YouTube-ით ვცხოვრობ, მინიმუმ არის სასაცილო, იმიტომ რომ ერთი YouTube არხი გამაჩნია ეს, მე არაფრით არ ვცხოვრობ. ხოლო და მხოლოდ YouTube არხი ეს მაქვს. და $35 თუ თქვენ თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისი, ივნისი იცხოვრებთ და თვეში ხან $7 მეწერება, ხან 4, ხან 8, 6, ეხლა მაგ დაწერილი $2.84 ამ თვეს. რა ვიცი, აბა $2.84 იცხოვრებთ, ხო? რა ვიცი, მეგობრებო, ცოტა არ იყოს მაპატიე და ტვინნაღრძობი ხალხია ზოგიერთი რა. და უკვე მეც ნერვები მეშლება ზოგიერთზე, იმიტომ რომ ზოგიერთი ისეთ კომენტარს მიწერს, რაც უბრალოდ მაპატიე და ძალიან დიდი სისულელია რა. და მეც ადამიანი ვარ და ჩემი განწყობები გამაჩნია და ხა ესეთ ხალხს რომ რამე არ უპასუხო ხანდახან არ შეიძლება ხოლმე რა. და ხშირად მეცინება ესეთი მეებს. არ შეიძლება რა სხვისი რაღაც შრომის უბრალოდ გათელვა. თუ თქვენ არაფრის შნო არა გაქვთ რომ გააკეთოთ, ნუ უშლით ხელს იმ ადამიანს, ვისაც შნო გააჩნია, ნუ არ ვიტყვი იმ სიტყვას, რაც გააჩნია რომ გააკეთოს რა. აი ეს არის თავარი ჩემი სათქმელი თქვენს მიმართ, ყველას მიმართ, ვისაც ცოტა ტვინი გაქვთ გადაბრუნებული.
ამიტომ მე YouTube-ით არ ცხოვრობ და ვერც ვიცხოვრებ. იმიტომ რომ მაქსიმუმ რასაც ახლა თქვათ აი ამ ვიდეოსაც რო დავდებ, მაქსიმუმ რასაც რაც ექნება ამ ვიდეოს ნახვა იქნება 300 ადამიანი. მორჩი. და ეს მე შემოსავალს არაფერს არ მომიტანს. ჰაჰა, თუ რომელიღაც ვიდეო გაისროლა, მომიტანოს დოლარნახევრიანი შემოსავალი. მეტი არაფერი, იმიტომ რომ საქართველოა საქართველოში YouTube-ი ერთის ცოტას. გამომდინარე ხალხის რაოდენობისა. რაოდენობიდან უფროსო. მოკლედ ეგრეა. მეგობრებო, რაც არის შევეცდები რომ მოკლედ დროში რაც შეიძლება მალე, რავი, ცოტა წინ წავწიე საქმე. გავაკეთო ეს საიტი. სადაც იქნება დადებული რამდენიმე სავაჭრო მექანიზმი, თუ საიტი არ გამომივიდა და ამას ვერ მივაღწიე, მაშინ სხვა მეთოდით, აი მოკლედ დროში სხვა მეთოდით მინდა რომ ეს ყველაფერი მოვახერხო. ნუ როგორ იქნება და რა იქნება, მე აგიხსენეთ ყველაფერს და გეტყვით და გაჩვენებთ ყველაფერს. მაგრამ ეღირება მართლა შედარება არ არის 10 ჯერ იაფი ვიდრე ჩემი მასტერ კლასი ღირს. სამამისად, რა ვიცი, იმ მასტერ კლასიდან არის ამოღებული ეს მეთოდები, გამოცდილი მეთოდები რაც არის და უბრალოდ მინდა რომ ადამიანი ამ მეთოდებით დაეჩვიოს ერთი და იგივე სიტუაციით ვაჭრობას და შესაბამისად მიაღწიოს ამით შედეგს. თუ თქვენ ვერ დაინახეთ თქვენი შედეგი, მხოლოდ იმის ბრალი არ არის რომ ბაზარი ასე იქცევა, არა, ეს თქვენი ბრალიც არის რომ თქვენ ერთ მეთოდს შეიძლება არ მიყვებოდეთ ერთი სიტუაციით. ამიტომ გამოიჩინეთ ნებისყოფა, რომელსაც დისციპლინა ქვია, ხო, ნებისყოფა ქვია ქართულ ენაზე. ნებისყოფა გამოიჩინეთ იმისა, რომ არ შეხვიდეთ იქ, სადაც საჭირო არ არის და მხოლოდ იმუშაოთ იქ, სადაც საჭიროა. ყველას წარმატებას გისურვებთ, მეგობრებო, და გმადლობთ ყურადღებისთვის.